ადამიანის ისტორია იბადება და საიმედოდ ინახება საარქივო წიგნების ფურცლებზე. აქ თითოეული ფურცელი პიროვნების ისტორიაა. არქივების საცავების მრავალსართულიან თაროებზე დაცულია ჩვენი მშობლების, ბებია-ბაბუების ცხოვრების ისტორიის მთავარი ფაქტები. დაბადება, ქორწინება, გარდაცვალება, სახელის თუ გვარის შეცვლა და სხვა მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომლებიც წინაპრებსა და მომავალ თაობას ერთმანეთთან აკავშირებს. ყველაფერი ის, რაც დროს არ ემორჩილება და თაობიდან თაობამდე გრძელდება. საარქივო წიგნების ფურცლები ინახავს ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიას. ამ საცავებშია დაცული საქართველოს გასული საუკუნის ქალაქების, დაბების, სოფლების, ქუჩების, ძველი, შეცვლილი, ზოგჯერ მივიწყებული სახელებიც კი. საარქივო მასალები არ არის წარსული. ის მომავლის საფუძველია და ხიდია თაობებს შორის. მადლობა შემონახული ისტორიისთვის.